არაფერს არ შეცვლის, გავარესდება კიდე სისხლიანი თავრობა იყო და არც უნდა გამევდნენ მაგენი არცერთი. მე რომ მისადგილზე ვიყო საერთოდ დაუბრუნდები პოლიტიკაში. რატო და მისმა პარტიამ გაწირა. მან თავისი მოიხადა და დაუძები ჩემთვის. თავის დროს ერაფერი გოუკეთებია და ფერამ და გააკეთებს. შეიცვლება, შეიცვლება. უას მე კიდე სწავლობა შეცდომას ყველა უშვებს დღესე. ოჯახის წევრები რო ხარ შეცდომას არ უშვებენ ოჯახში ისე არის. დაუშვა ხოლმე კაცმა რაღაცნაირად და შეცდომა დაუშვა, მაგრამ არ ვაპატიოთ, უნდა ვაპატიოთ. ახალციხე აბა ვინ გააკეთა? ვანონ გააკეთა, აბა მე გავაკეთე. რას გავდა ახალციხე? აღარაფის იმედი არ მაქვს შილო რა შეიცვლება მეთქმეც. გააჩნია ოპოზიციის თავდადებას რო გაიმარჯვა. საქართველოს ისტორიაში არსებობს ისეთი რაღაც, როცა მესხი კაცი ფიგურირებდა სადაც საჭიროა, იქ საქართველოს ძლიერდებოდა და დანარჩენი ანუ მერაბიშვილია დამოკიდებული. ასე მგონია ისევ ისე იქნება ყველაფერი, იმიტომ რომ ხალხი მივეჩვიეთ ამ გაჭირებას. კაის მოგიტანს. როცა იყო, კაი იყო, ახალციხე გააყვალა. რეთაი გამოვიდეს, რა. გამოვედეს და ქალაქს მიხედავს, აი როგორ წვლიდა ისე. საფიქერო მეორე დრო ხონდა, თუ რამე შეცდომა დაუშვა ცხოვრებაში, იმედია გაითვალისწინებდა და შეცვლისა უცნობ. ახლა ბა, სხვა დრო ხდება, არ დაუწევს ეგ. ისე პიროვნებაა და. პოლიტიკაში მე მგონია მე ვფიქრობ, რომ ჯერ უნდა დაისწრონოს იმან ერთი წელიწადი მინიმუმ მაინც. თორემ ის ვერაფერს ვერ შეცვლის ამ წუთს პოლიტიკაში.